დილა მშვიდობისა მეგობრებო. თუ არ მოგწყინდათ ჩემი საუბარი, გავაგრძელებ ერთ საკითხზე, თქვენთვისაც საინტერესო საკითხზე. მაო ძედუნმა უთხრა მიქოიანს, თქვენ ის ხმალი გააგდეთო ხელიდანო, რომლითაც ჩვენ მტრებს თავს ვჭრიდითო. ხო და ისო უცბად ჩვენ მტერმა აიღო და ეხლა ჩვენ გვიმისნებენ მაგ ხმალსო და იმ ხმლით გვაჭრიან თავებსო. და ეხლა თქვენ როგორ შეიძლება რომ ახალი ფურცლიდან დავიწყოთ თქვენზე მუშაობაო და ურთიერთობაო, თუ არ გააუქმეთ თქვენ მე-20 და 22 ყრილობების დადგენილებები პიროვნების კულტზე და ამ სტალინის მიმართ და არ შემოbrunდითო ამ მარქსიზმ-ლენინიზმის გზაზეო და სოციალიზმი არ ავაშენეთ ერთადო. ისევ მე ვერაფრით ვერ დავიწყებ ახალი ფურცლიდან თქვენთან თანამშრომლობას. და მე ვფიქრობ, რომ რო ვერ დავალაგეთ ჩინეთთან ურთიერთობა და ეს დღეს და გუშინ გამომჟღავნდა კიდევ ლავროვის მოხსენებიდან, რომ ჩვენთან მოკავშირე არა გვყავს, დავრჩით მარტო პირისპირ გაერთიანებულ ევროპასთან და ამერიკის წინაშე ვართო ჩვენი ფლოტის, ჩვენი არმიის და ჩვენი ავიაციის იმედად. დანარჩენი ჩვენ არავინ არ გვეხმარება. რა თქმა უნდა, ცოდვა არის რუსეთიც, მაგრამ ამ შემთხვევაში თვითონ თავიანთ თავს იღუპავენ და ძალიან დიდი უთანხმოება და ძალიან დიდი გულისწყრომა არის გამოთქმული რუსეთშიც და ძალიან პირში ეუბნებიან, რომ ასე ცხოვრება არ შეიძლება. და მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ ამ ჩვენს ხელისუფლებასაც მე არ გეგონოთ, რომ ოპოზიციონერი ვარ ხელისუფლების და ამ იმის, მაგრამ მე ხო ვიყავი, მე ხო მისა ვარ, რომელიც მოვდივარ რამდენი აი 50-იანი წლებიდან დღემდე თანამდებობაზე ვიყავი რა. ეხლა ეს აი 10 წელიწადია რაც არ ხო ვიცი საიდან მოვდივარ, სადა ვარ და საითკენ მიდის ეს ქვეყანა. 4 დღეა. 4 დღეა რაც მე დავდე რომანოვების სასახლეზე გადაცემა ამ სოციალურ ქსელებში. 100,000 გადააჭარბა მოწონებამ და ერთი 200 და 300 პოსტი დაიდო, რომ ეს რა ხდება, ეს რა არის და ეს როგორ არის და როგორ მიიტანა გულთან საზოგადოებამ რა. კაცს არ დაურეკია, კაცი არ ჩამოსულა, მართლა ასეა კაცო, ხო უნდა იკითხოს ვიღაცამ რა. რო დაიწვა, ესე იგი რო დაიწვას, ისე კაცი არ არის ჩამოსვლელი, თუ როგორ არის ეხლა, ვინ უნდა მიაწოდოს აქედან, ესე იგი ისა ამბავი რა, მე პატარა ბიჭი ვარ, ან ჭკუაზე გადასრული ვარ, ან რაღაცა, რომ ვეუბნები კაცო, რომ აი ესეთი რაღაცა არის, ხო? და როგორ არ უნდა ჩამოსულიყო კაცო ეს კაცი? ეხლა მე რას ვამბობ, იცი? მე განა იმ შეცდომებსა და იმ გადაცდომებს ვერ ვხედავდი, რაც გასული წლის 29 აპრილამდე იყო, ძალიან კარგადაც, მაგრამ არასოდეს არ მithქვია. მაგრამ 29-ში რომ გამოვიდა ბიძინა ივანიშვილი და კონსტიტუცია ჩამოაყალიბა, ახალი კონსტიტუცია თუ როგორ უნდა იცხოვროს მომავალში საქართველო. და აშკარად დავწმუნდი. აშკარად დავწმუნდი, რომ ქვეყანა სწორ გზაზე დგას. მაგრამ გადის მომენტები, კაცო, აი ეხლა გამოვიდა. გინდა თუ არა, კაცო, კომუნისტებიო, აი ეს კომუნისტურიაო, კაცო.. კომუნისტურზე უფრო ძნელი ეპოქა არ გამოვიარეთ ეხლა 12 წლის ისა? 2013 წლიდან 13 წლამდე 13 წლამდე. ის 9 წელიწადი აი კომუნისტურზე უფრო ძნელი არ იყო, ცუდი არ იყო, ვინმე ეხლა ამაზე დამარწმუნებს ამაში? რომ საზღვაო ქვეყანას პორტი არა გვაქვს და ამაში ვინმე დამარწმუნებს, რომ ეს უფრო კარგი იყო ვიდრე იყო. ჩვენი თვითმფრინავებით იბრძვის ეხლა მთელი მსოფლიო. სუ 24, სუ 25, სუ 27, სუ 87 რაღაც. ხო აი იმ თვითმფრინავებს ჩვენთან ვაკეთებდით, ჩვენთან 31 ქარხანაში, სადაც 22,000 მუშა მუშაობდა და ყველა ბედნიერი იყო იქა და აი კონკურსი იყო, ვინ მოხვდებოდა სამუშაოდ 31 ქარხანაში. 46 წლიდან 52 წლამდე, 53 წლამდე. 300 გიგანტი აშენდა საქართველოში. 300 გიგანტი 7 წელიწადში. და რატომ არის ეს საგინებელი? ეს ვერ გავიგე ეხლა რა მემკვიდრეობა ესე იგი დატოვა ამ საბჭოთა კავშირმა, რომ იმას ლანძღავ შენ და გამოდიხარ და საზოგადოებას ეუბნები. მე ეხლა აქ იმიტომ გამოვედი და ამ ლათაიებს იმიტომ ვყვები, გაიგე, რომ მოდი რა კომუნისტებო, მე არა ვარ კომუნისტი, მე სტალინელი ვარ. მე 88 წელში ჩამოვაყალიბე საერთაშორისო ისა სტალინის პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც მერე თვითონ გუმბარიძემ გამიუქმა როგორც პრეზიდენტმა და არჩევნებში მონაწილეობა არ მიმაღებია. იმისი შიშით, გამსახურდიას შიშით. და ის იყო კომუნისტი, მაგრამ რაც გააკეთეს, ხო გააკეთეს კაცო რა, ხო გააკეთეს. ჩვენ რაც ეხლა მღვდლები გვყავს, იმაზე უფრო კარგი აღარ იყო რაიკოვის დივნები? ა? და მიადგება ეს ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარე და ორჯონიკიძე და ორჯონიკიძე და ორჯონიკიძე. ორჯონიკიძე რო არ ყოფილიყო საქართველოს არ იქნებოდა, იცით თუ არა თქვენ რა? ვისი სალაპარაკო ორჯონიკიძე, ვისზე ნაკლები ბიჭია რა? სტალინთან შედარებით ის პაიკი იყო, ესე იგი ერთ ვიღაც სულელი ისტორიკოსი წერს. სტალინს სულ არ იცნობდა ორჯონიკიძე, ისე ქონდა რევოლუციის გზა გავლილი და ძალიან მოწიფულობაში შეხვდნენ ერთმანეთს რა. და მერე ერთად გააგრძელეს ცხოვრება და ისე მუშაობა. ხო და თქვენ თუ გონიათ რომ ეს უზარმაზარი გიგანტი, რამაც მთელ მსოფლიოს გაუსწრო ამ მძიმე ინდუსტრიით და ამხანაგი სერგო, ესე იყო, როგორც ამხანაგი სტალინი, იმაზე უფრო ხშირად იხსენებოდა ამხანაგი სერგო. ცეხის უფროსმაც იცოდა ვინ იყო ამხანაგი სერგო. და აქაც ისევე იყო საქართველოში. ნუ იცით ხოლმე რას და ეხლა მე რას გთხოვთ? აი ამას რო დავბეჭდავ ეხლა, ხო? ხო აი ეხლა დავდებ მე ამას TikTok-ზე. და რამენაირად მანიშნეთ რა. ან და ისა დაჭერა რო უნდა რაღაცას, რომ რამდენი ვართ და რაღაცეები. აი რამდენი ხართ იმის მომხრე, რომ ერთხელ ჩვენ შევიკრიბოთ ჩვენ აშენებულ სახლში, კაცო. ის პარლამენტის შენობა ამათი აშენებული კი არ არის. ის კომუნისტების აშენებულია. ის პარტიის საწევროებით არის აშენებული ის ცენტრალური კომიტეტი და ეხლა რო კარგები არის შიგნით. ის საწევროებით არის აშენებული. და ისე წაგვართვა ჩვენ იმ ზიად გამსახურდიამ. ექსპროპრიაცია გაგვიკეთა. და ამან კი ეს კიდევ სტალინმა აშენებია იმას პატიმრებს, ტყვეებს, გერმანელ ტყვეებს, იმიტომ არის ესე გალამაზებული და გაპრიალებული. და იქ. საბორი დაუნგრევიათ თურმე და იმას მისტირიან ეს ტროცკისტები და მენშევიკები რა. და იმათი ნაწიღლები არიან ეხლა, ვინც ეხლა მე არ მინდა რომ როგორ შეიძლება მიცვალებულზე ცუდი ვილაპარაკო. ერთი კაცი რომელიც ალბათ რაღაც და იმისი ვიღაც რუსმა დაწერა რომ სპეციალური ჯგუფი ჩამოვედით იმაში სტალინის მუზეუმში, ხო და ისეთ ცუდად ლაპარაკობდა გიდი სტალინზე, რომ დემონსტრატიულად დავტოვეთ და წამოვედითო ისა მუზეუმი. დემონსტრატიულად დავტოვეთ. ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ რა. და ამიტომ მოდი ჩვენც შევიკრიბოთ იქა. იქნება დავრჩით კიდევ, ხო, რომ დაგვინახონ. ხმის მიცემა ხო შეგვიძლია? ჩვენ დავდივართ ხმის მისაცემად თუ არა? ის ახალგაზრდები არ მოდიან იქ ხმის მისაცემად. საშუალო ფენა და ცოტა ზევით, აი ისინი მოდივართ. ის ჩვენ აყავართ დაჯაბნებული და რასაც გვეტყვით იმას ვაკეთებთ, კარგი? და ამიტომ რატო ვითხრით მაინც და მაინც, ესე იგი ისა უსაქმური კაციო იმაში ჯინკვრებშიო იმას იყრიდა მახათს რა. ისე გამოგდით რატომღაც რა შუაშია ორჯონიკიძე რომელიც 37 წელშია მოკლ ისა მკვდარი და რომელმაც ააშენა ეს გიგანტური საბჭოთა კავშირი. რატო იმ ტროცკისტებსა და იმ მენშევიკებს არ ახსენებთ? ერთხელ მაინც რატო არ ახსენებთ, ვინც ჩვენი მთელი სიმდიდრე გაყიდა? ვინც წავიდნენ, ვინც ლეგიონი შექმნა და კავკასიონთან იდგა ფაშისტურ იმასთან, ედელვაისთან ერთად. იმათ რატო არ ახსენებთ? იმათ რატო არ ახსენებთ და სერგო ორჯონიკიძესთან რა გინდათ, გამაგებიეთ? ასე რომ მე ამას მე ეს ამის სათქმელად გამოვედი, პირდაპირ ამაზე ხო არ დავიწყებდი. სტალინელებო, კომუნისტებო, მოდი რა დღეს გაიმეტეთ თავი და ყველამ ესე იგი რაღაცნაირად შემატყობიეთ, რომ მარტო მე არ მივიდე იმ მთავრობის სასახლის წინ. რომ ჩვენც ვიყოთ, შეუერთდეთ კონსერვატორებს, იმათაც რაღაც მივმართავ, აი ეხლაც ზურა ძალიან გთხოვ და აი შენს უფროს მეგობარსაც გთხოვთ, რომ ერთად ჩავატაროთ ეს ღონისძიება, ხო და ვთქვათ იქ ზოგიერთი რაღაცები, რომელსაც აქაც არ ვამბობ, ხო და ვთქვათ ეს ხელისუფლება ამათი მეხუთე კოლონის ძალით თუ ევროპის ძალით თუ რაღაცებით, ვთქვათ, წავიდა ხელისუფლებიდან, ხო? ესენი უნდა მოვიდნენ და ესენი უნდა იყვნენ ჩვენი ხელისუფლება? აი თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა ესენი ამათმა უნდა მართონ ქვეყანა? 12 ფურცლიან ვეულზე არ არის დაწერილი როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა. ამათ გონიათ იქ ვიყიდი, აქ გავყიდი, ხო და ამით გადარჩება ქვეყანა და ამით აშენდება ქვეყანა და ტურისტი ჩამოვა და ის დახარჯავს ფულს და ვის გაუგია ტურიზმით აშენებული ქვეყანა გინახია, ტურიზმით გაკეთებული ზარბაზარი გინახია? ტურისტის მიერ გაკეთებული? მუშა უნდა იმას, მუშა ჩარხში უნდა იმ ტრიალი, ხო და მეცნიერი უნდა იმას რომ დაჯდეს და წეროს და გამოიანგარიშოს და სხვა და სხვა. მთელ მთელი მსოფლიოს ვაჯობეთ ჩვენ თურმე სკოლის მერხიდან. ჩემი ნათქვამი კი არ არის ესა. ფიცჯერალდ კენედიმ თქვა ეს კიდევ 61 წელს. ერთი წლით ადრე ვიდრე მოკლავდე. რომ ჩვენ კოსმოსში რომ წავიდა საბჭოთა კავშირიო, ჩვენ ესე იგი სკოლის მერხიდან ვაჯობეს. რუსებმა ტექნიკაშიო და აი ამ მრეწველობაში. ხო და იქ აი მაინც არ გაინტერესებთ რამდენი ვართ და ზოგიერთს კიდევ აქვს იმის საშუალება, მანქანაც აყავს, ვიღაც აყავს, ვისაც არ აყავს, ვისაც არ შეუძლია, ამ ფული არა აქვს, რომ თბილისამდე იმგზავროს. მე ზოგს რայონებში დავუკავშირდები ცელს მეგობრებს, ზოგს იქ მოდი რა, ყველა კომუნისტები, ვისაც ბილეთი გაქვთ, ოღონდ რომ ბილეთი აწიოთა და ვანახოთ, აი კიდევ არ ცოცხლები, გაიგე? აი ესე. და ნუ გვასმენინებთ, მეთქი ჩვენ გინებას, რომლებმაც აყვავებული ქვეყანა დავტოვეთ და ნოლამდე დაიყვანეთ. ამათ რა აქვს სალაპარაკო, კაცო, აი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი რო გამოდის და ლაპარაკობს, ხო, ტრიბუნაზე. აი თქვათ მაგალითად, აი ნაციონალების უფროსი რო თქო ვიღაცა, ხო? აი ის რო მაგის გაკეთებული საქმე მანახე და მე წავალ და ჩემ გაკეთებულ საქმეს განახებ. 700 სახლი რო დავდგი ალაზნის პირზე, იმას განახებ და ჩავიყვანეთ აჭარელები და დავასახლეთ იქა და 1000 გექტარზე ისა ვენახი გავაშენე. რომელიც უზარმაზარ მოსავალს იძლევა ეხლა. აი ერთ მაგალითს ჩაგიყვან და განახე, აი ორი წელიწადი ვიყავი სულ იმ ალაზნის ველზე. ბოლოს და ბოლოს და უმატებთ და უმატებთ ამ იმას რაღაცე ორ ციფრზე ავედით, მალე სამ ციფრზე ახვალთ ბიუჯეტის ისა შევსებითა და ისა წარმების ზრდით, ხო და ჩვენ კაპიკებზე ვცხოვრობთ, იცით თუ არა თქვენ? კაპიკებზე ვცხოვრობთ. 47 წელიწადი ვიყავი ხელმძღვანელ სამუშაოზე და 400 ლარი მაქვს ხელფასი. არა, მე ჩემზე კი არ ვწუწუნებ, კაცო. ჩემზე კი არ ვწუწუნებ. ეს ქვეყანაზეა, ესე, ქვეყანაზე. ზოგს ჩემზე ჩემოდენაც არა აქვს. მე ძალიან გთხოვთ. კომუნისტებო და სტალინელებო. მოდი რა, ერთმანეთს ჩაუჯექით მანქანაში, ზოგი ავტობუსით და ზოგი მატარებლით, რაღაცეებით, აი გთხოვთ რა, გთხოვთ ვითომ ჩემი გასვენების დღეა იმ დღეს და მე ხო პატივს ვცემთ არა და ვიღაცა როგორ მეფერებით და როგორ 100 წელი ცოცხლ არ მინდა, ოღონდ თქვენი თავი მანახა ეხლა იქა რუსთაველზე, რომ ერთმანეთს სიმართლე უთხრათ, რაც გვინდა ისა ვთქვათ ჩვენს თავის ამათთვის თუა სიტყვის თავისუფლება, ჩვენთვის აღარ არის სიტყვის თავისუფლება. ხო და ეს მალადეს, მოკლედ ქართველ კაცებს გვერდში ედგათ საქართველოს ქალებიო ამ ბრძოლებშიო, ლადო ასათიანი რომ ამბობს. აი ნამდვილად სინდისგებცები ისეთი სიტყვებს მწერენ ეს ქალბატონები, რომ აი ცრემლები მომდის რა, ნუთუ ამისი ღირსი ვარ და ნუთუ ამ სიტყვების ღირსი ვარ და სხვა და სხვა. ხო, მაგათ მე არ უღალატებ. არ უღალატებ მე მაგათ. და ბატონო პრეზიდენტო, მე ხო იცი როგორი დამოკიდებული მაქვს თქვენი პიროვნების, თქვენი გვარის მიმართ. ალბათ იცით, თუ არ იცით და გაიკითხავთ და გაიგებთ. მოდი მეც იპატივი და ჩამოდი და ნახე რა ბორჯომში რა ხდება. აი ჩამოდი რა, კაცო, ერთხელ რა, ხო გაინტერესებს რა და ჩამოდი მითხარი რომ აქ დავხვდე. მე აქა ვარ ეხლაც, გაიგე, მაგრამ აი როცა კი გადაწყვეტ და როცა კი დრო მოგეცემათ, ჩამოდი და ნახე რა. სხვას აღარ ვეუბნები ეხლა, იმიტომ რომ სხვა რამეში დამდებს ბრალს ეხლა რომ მივმართო რაღაცები. აი შენ აი ხო ახალი კაცი ხარ და არაფერი ის. და უბრალოდ კაცურად, როგორც პრეზიდენტი, როგორც ერთ-ერთი გამორჩეული სპორტსმენი, როგორც კარგი მოქალაქე, როგორც კარგი მეგობარი მთელი საქართველოსი, ჩემი მეგობარი არა ხარ შენ, მე შენი პატივისმცემელი ვარ და არა მეგობარი, მაგრამ გთხოვთ, რომ ჩამოხვიდე საქმის გულისთვის. მე არ ჩემ საქმეზე გეუბნები, არაფერს არ გაგეკეთებიე, მე აქა მე როგორ გეკადრებათ, მე პირიქით დახვდებით, რომ შენ რო თქვენ რო ჩამობრძანდებით აქა, მეც შემიშვებენ იქა, რომ ვნახო რა ხდება. იქნება დახოცილი ხალხი ყავთ იქა, დამარხული და დამალული და იმიტომ არ მიშვებენ მე შიგნით, რომ არ გავცი ამათი რაღაც უბედურად გაკეთებული საქმეები. აი ეს მინდოდა მეთქვა და კიდევ ძირითადი რაზეც ვთქვი, აი მეცით პატივი გამომეხმაურეთ, დღე დამინიშნეთ, ეხლა სიცხეები თუა ცოტა რო აგრილდება, ან რაღაცა, აი დავთქვათ, ერთიანად დავთქვათ, ვილაპარაკოთ, მომწერეთ, მეც მოგწერ, რომელი დღე დავნიშნოთ, როგორ და დიალოგი გავმართოთ ამაში, სულ ერთმანეთს აცხაკულებენ რაღაცეებს და რა ვიცი კაცო, ზღაპრებს უყვებიან და ჩვენ საქმეზე რო ვილაპარაკოთ, ისა ამას ვერ მოვახერხებთ, ან შვილიშვილს უთხარით, ან იმას, ან რაღაცას გავაგებიებთ ერთმანეთს რა. ძალიან გთხოვთ, აი ძალიან გთხოვთ, აი მეცით ამ მოხუცებულ კაცს ამ ბოლო და გამომეთხოვეთ და ბოლოს და გადაკოცდი ყველას და ამით დამთავრდება რა ჩვენი ის შეხვედრაც და შეიძლება ჩემთვის ბოლო იყოს ეს შეხვედრა, მაგრამ ბედნიერი წავალ ამ ქვეყნიდან, რომ კიდევ ვნახე სტალინელები და კომუნისტები ერთად თავმოყრილი. კარგად იყავით..